Mașin roța mteli da sauleti Ucraina se hmareba da mtkitsem khardaqera suchadebs sakartvelos khelisupleba dums. Tavrobis khdomaze Gharibashulma erti sitqats ki artqva akhali agresiis tsina shemdgomi ert-erti mtavari partneri shesakheb. Sagareo sakmeta ministris pira Twitterze dazerili zogadi khasiatis teksti amdronde ert-ad-ertia rats khelisuplebam sajarot gabeda. Dghis bolos ki gavtselda informatsia rom sakartvelos sagareo sakmeta ministri tavis ukrainel kolegas telefonit esaubra. Rusetis ხსენებას ერიდებიან ქართული ოცნების წევრები პარლამენტში. Დედაქალაქის მერმა კალაძემაც კი, რომლის საზღვარგარეთული საფეხბურთო კარიერა კიევის დინამოში დაიწყო, ჟურნალისტებს ზალკალიანის ტექსტისკენ გადაამისამართა. საქართველოს გადაეცა 4000 კვადრატული მეტრი მიწა მდინარე იორდანესთან. Კიდევ ერთხელ ვუხმობთ იორდანიის მეფე აბდულა მეორეს. წელს ტარდება კალათბურთის ევროპის ჩემპიონატი. Ირაკლი ღარიბაშვილმა ისე დაიწყო და დაასრულა მთავრობის ხდომა, რომ უკრაინა არც ერთხელ უხსენებია. Მთავრობის პირველი პირისგან სოლიდარობის სიტყვები არც დღეს გაგვიგია. 15 წუთი საუბრობდა ყველაფერზე გარდა მოსალოდნელი საფრთხეებისა უკრაინასა და შესაბამისად საქართველოში. Ეს მაშინ, როცა უკრაინა ომის ზღვარზეა. Საქართველოს მთავრობის პასუხი დუმილია. Საქართველოს ხელისუფლების ოფიციალურ პოზიციას ეს კადრი ყველაზე კარგად აღწერს. Მთავრობის სხდომის შემდეგ მედიასთან არც ერთი მინისტრი არ გამოჩენილა. Მხოლოდ კადრებიდან გავიგეთ, რომ სხდომაზე იყო საგარეო საქმეთა მინისტრი. Როგორც ჩანს, ქვეყნის მთელი პოზიცია ზალკალიანის ერთ ტვიტში ეტევა, ისიც რუსეთის ხსენების გარეშე. Nebismieri ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის საფრთხის წინაშე დაყენება სრულიად მიუღებელია. Საქართველოს სოლიდარულია უკრაინისა და უკრაინელი ხალხის მიმართ. Ჩვენ ვდგავართ უკრაინის გვერდით. Საქართველოს ხელისუფლება, რომ ბოლო რამდენიმე კვირა სირაქლემას პოზიციაშია, ეს მათი ოფიციალური Facebook გვერდებიდანაც ჩანს. Ეს მაშინ, როცა 2008 წელს უკრაინის პრეზიდენტი ვიქტორ იუშენკო თბილისში ჩამოვიდა და რუსული საფრთხის ფონზე ქვეყანას გვერდით დაუდგა. Რატომ დუმს ხელისუფლება და რისი ფასი აქვს ოცნების დუმილს, ვკითხეთ პარტიის გენერალურ მდივანს, რომლის სპორტული კარიერა უკრაინიდან იწყება და რომელსაც იქ უამრავი მეგობარი ჰყავს. Putinisa da Moskovis khsenebas ver bedavs vert Sakartvelos prezidenti. Salome Zurabishvili, romelmat Sakartvelo Ukrainas shoris diplomatiuri krizisis ganmukhtva, ertdros sakutar tavze aigo dges dums. Vă interesează să-i Ukraina standa ca și rebit, fata barga muhate, am drum de pardagera. Ivanishulis gundi bolo 10 წელია რუსეთთან არ გაღიზიანების პოლიტიკას ატარებს. Ეს ჩანს ყველა მათ მიერ გაკეთებულ განცხადებაში. Მოსკოვის ნაკლებად ხსენება ოცნების ტრენდია. Რუსული პოლიტიკური პირი გახსენდებათ ბოლო პერიოდში დავით ზალკალიანის გარდა, რომელმაც დავით ზალკალიანი არის მთელი საგარეო მიმართულების ხელმძღვანელი. Შესაბამისად მისი განცხადება ეს არ არის მხოლოდ საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება, ეს არის მთელი ხელისუფლების მხრიდან გამოხატული საგარეო კურსის მიმართ და კონკრეტულ შემთხვევაში უკრაინის მიმართ ხარდამჭერი განცხადება. მართველი გუნდის პოზიცია, რომ ყოველგვარი რადიკალიზაციის გარეშე მხარი უნდა დაუჭიროთ უკრაინის სუვერენიტეტს და არც ერთ სახელმწიფოს არ აქვს უფლება, რომ სხვა სახელმწიფოს ტერიტორიაზე შეიჭას. Ეს არის 2-2-4. რას აკეთებს ამ დროს ოპოზიცია? განსაკუთრებულს ვერაფერს. უკრაინა ომის ზღვარზე უკვე რამდენიმე კვირაა. Ხელისუფლების ოპონენტებმა კი მხოლოდ დღეს შეძლეს ერთობლივი განცხადების გაკეთება და ხელისუფლების რეზოლუციის მიღებისკენ მოუწოდეს. Ამის შემდეგ უკრაინის ელჩს მხარდამჭერი საგანგებო ნოტა გადასცეს. Აუცილებელია, რომ ასევე დაიწყოს კონსულტაციები და უახლოეს პერიოდში ჩვენ ერთობლივი ვიზიტი უმრავლესობის და საქართველოს საპარლამენტო ოპოზიციის სახელით განვახორციელოთ დიახ ერთიანი ვიზიტი კიევში. ოპოზიციის დაჟინებული მოთხოვნის შემდეგ დუმილი დაარღვია პარლამენტის ახლადარჩეულმა თავმჯდომარემ. პაპუაშვილის სოლიდარობა უკრაინას რუსეთის ხსენების გარეშეა. Მინდა სოლიდარობა გამოუცხადო მოწმე უკრაინას საკუთარ ქვეყნის სუვერენიტეტზე და ხალხის უსაფრთხოებაზე ზრუნვის საკითხში. Აბსოლუტურად მიუღებელია ნებისმიერი ქვეყნის მხრიდან სხვა ქვეყნის სუვერენიტეტის თუ ტერიტორიული მთლიანობის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება. Ახლა საინტერესოა, რას იზამს ივანიშვილის გუნდი. Ხელისუფლება, რომლის ქვეყნის 20% ოკუპირებულია და მცოცავი ოკუპაცია დღემდე მიმდინარეობს. Ოფიციალური თბილისის დუმილი მეზობელ უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე კი აუხსნელია.